იყო ზეობა სიხარულის, დიდი აღდგომის. იერუსალიმის მიწას აშრებოდა სისხლი უფალის. ზიან ათებდა მოშრიალე პალმის რტოებში. კარი გაიღო, გასხივოწნდა ირგვლივ კედლები, მოციქულებმა იხილეს მტრეთით აღმსგარი, სიკვდილითა სიკვდილისა დამდგუნველი იესო მაცხოვარი. გაოგნებისგან გახევდნენ წამით, უმზერდნენ რაბის, ის იდგა მშვიდად. სხეულზე სისხლის მდინარე ჰქონდა წყლულები. მან უხმო თომას, შენი თითები ჩადევი ფერთში, ირწმუნე ჭეშმარიტება, ნუ იქნები ურწმუნო, იყავ მორწმუნე. გაოგნებულმა თომამ შეახო ხელი და იყვირა მწარედ: შენ ხარ უფალი ჩემი, მხსნელი მესია. თომა, შენ მიხილე და ისე მიწამე. ნეტარნი იქნებიან, ვინც არ მიხილავენ და ისე მიწამებენ. სასუფეველი ადგილია მხოლოდ მართალთა. იდგა დღე კვირა ცხოვრობის აღდგომის სწორი, ურწმუნო თომას მოქცევის წმენაში დღე იერუსალიმის მიწას აშრებოდა სისხლი უფალის.